გამარჯობათ. მე ქეთევანის ქედაშვილი ვარ. მეცნობთ უკვე სამი წელი ავატარებ მირაპოლისის ვირტუალურ ოთახში ვებინარებს Skyway-ის სიმებიანი ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. მე ვარ Skyway-ის ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი. უკვე მეხუთე წელია ხელმძღვანელობ Skyway-ის საერთაშორისო სისტემას. მყავს საკმაოდ დიდი გუნდი და მოსიძულება აქვს მრავალრიცხოვანი ინვესტიცია. ვარ Skyway-ის საქართველოს რეგიონალური საბჭოს წევრი და მხარს ვუჭერ ამ პროექტის განვითარებას და დანერგვას. ამასთანავე ვარ ევროპის გოუთთა ფედერაციის და სტუდიო გალატას წევრი სტატუსი დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი სამი მიმართულებით. ეს მიმართულებები წერია CV-ზე, ესენია კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერად, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. ამოდევად ვეხმარები მე ადამიანებს პიროვნული და ბიზნესის სფეროში განვითარებაში. პროფესიით ვარ მშენებელი ჟურნალისტი. ასეთივა. პროფესიით ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. ასე ხდება როდესაც ორი პროფესია გაქვს. მაქს მუშაობის საკმაოდ დიდი სტაჟი. 1982 წლიდან მუშაობდი მუნიციპალურ სტრუქტურებში წამყვან თანამდებობებზე, კურირებდი მშენებლობას, მრეწველობას, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, განათლებას, ჯანმრთელობის დაცვას. ასევე ვარ წარმატებული ქალი ფერმერი. უკვე მეხუთე არა, 25 წელია ვეწევი სოფლის მეურნეობის ბიზნესს. აქვს პრივატიზებული მიწის ნაკვეთი და მომყავს მარცვლეული კულტურები. შესაბამისად, ახლოს ვარ ბუნებასთან, მის პროცესებთან და კახეთის რეგიონის და ჩემი რაიონის მაგალითს ევაკუირებდი იმ უარყოფით ცვლილებებს, რაც ხდება დღეს ბუნებაში ნიადაგების და კლიმატის ცვლილებების კუთხით. პრეზენტაციის მიმდინარეობის დროს თუკი გაგიჩნდებათ სურვილები, კითხვები, წინადადებები, შეგიძლია მომმართოთ, დაწეროთ ჩატში. მე გზადაგსა ან პრეზენტაციის ბოლოს გიპასუხებთ მასზე. ახლა კი ხედავ ჩატში, რომ აი აქ ჩატში ვხედე. ახლა კი ხედავ ჩატში, რომ მელოცავენ დაბადების დღეს. დიდი მადლობა. დღეს მართლაც ჩემი დაბადების დღეა და მე აქ თქვენთან ერთად ვარ და მუშაობ მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში. ამიტომ მოხარული ვარ, რომ ზუსტად დღეს, ჩემი ერთ-ერთი იუბილეს დროს, ჩვენ ერთად ვართ და ვმუშაობთ. დიდი მადლობა, ვინც მოვილოცეთ. გავაგრძელებ. დღეს ტრადიციული შეხვედრა არის და აქ მე ვისაუბრებ Skyway-ის სიმებიანი ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიის შესახებ. უკვე სამი წელია ამ საქმეს ვეწევი და გარკვეული გამოცდილება დამიგროვდა ამ კუთხით. ეხლა აქ მირაპოლისში რაღაც ტექნიკური პრობლემაა და მის გადაწყვეტას ვცდილობ, მეგობრებო, ერთი წამით. და როგორც გითხარით, გარკვეული გამოცდილება დამიგროვდა ამ ხრივას და სწორედ ამიტომ სად ვარ, რომ დღეს მოკლედ და დასაბუთებულად გითხრათ, რა მოგებას მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. მოგიყვებით მის მახასიათებლებზე და გაჩვენებთ, რა უპირატესობები აქვს მას დედამიწაზე. აი, დედამიწაზე მოძრავ პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. ესე იგი, ვიტყვი იმ უპირატესობებზე, რითიც გამოირჩევა Skyway-ის სიმებიანი ინოვაციურ ეკოლოგიური ტექნოლოგია. შემდეგ დანარჩენი თქვენი ფიქრით და გააკეთეთ თქვენთვის სწორი არჩევანი და სწორი სვლა. ასე დავიწყოთ. ჩვენ ვართ ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. ამიტომ სწორი იქნება, თუ დასაწყისშივე გავაანალიზებთ, რა მდგომარეობაშია დღეს პირველი დონის
ტრანსპორტი, ანუ მიწის ზედაპირზე მოძრავი ტრანსპორტი. Ну, ეს ფოტო მაქვს მე სლაიდი დაყენებული. Skyways იმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიის შეიძლება ასეა. ახლა კი ნახოთ სპორტი, რომელიც მოძრაობს დედამიწის ზედაპირზე ზონა. Мы же говорили, что полас кучера в какой-то период клубис цин транспорти, რომ ახლა აქ არის გამახოლი პირველ დონეზე მოძრავი ტრანსპორტი. აქ საუკეთეს მიღწევა გამოგონება გადასახურში გავიყვან. ბიზნესის გას ასევე ადამიანთან გადაგილებას ოქოს როულად გადა. მაგრამ ამჟამად ხედავ რომ მარეს არის ისე უარყოფითი. და დღევანდ ტრანსპორტს ქსას და ასეთ კი შეიძლება ხდები. და გაპიში. ნა სპორტსურებს ატმოსფეროს, გარემოს, ეკოლოგიას, ჰაერს. კიდევ ეს ერთი უარყოფითი თვისებაა.